თბილისის ბათუმის სახელმწიფო დრამატული თეატრი ესტუმრა დასის გასტროლებს ალექსანდრე გრიბოედოვის სახელობის რუსული დრამატული თეატრი მასპინძლობს. მსახიობებმა თბილისელ მაყურებელს უილიამ შექსპირის მაკბეტი წარუდგინეს. დადგმა ანდრო ენუქიძეს ეკუთვნის. დღეს კი ბათუმის დრამატული თეატრის დასი მაყურებლის წინაშე გოგოლის ნაწარმოების მიხედვით დადგმული სპექტაკლით ქორწინება წარდგება. მათ ერთიერთში დაიდგა ორი ახალი სპექტაკლი, ნუ არა მარტო ის ორი, რომელიც ჩამოვიტანეთ გასტროლებზე, ეს არის მაკბეტი შექსპირის და გოგოლის ქორწინება. ერთი ტრაგედია, მეორე კომედია. პოლარული სამყაროა, რაღაცა ძალიან სასაცილოა, რაღაცა ძალიან ცინიკურია, რაღაცა ძალიან სამწუხაროა და რაღაცა ისეთია, რაც ჩვენ თავში ვერ გაგვირკვევია და რაც განაპირობებს ჩვენს ყოფას. როლის შესახებ ბევრს ვერ ვილაპარაკებ, მე ზოგადად ვიტყვი სპექტაკლზე ძალიან საინტერესო გადაწყვეტაა რეჟისორული, მსახიობები ძალიან ნორმალურად მუშაობენ ჩემის აზრით. ეს არის ერთგვარი ანგარიში თბილისელი მაყურებლის წინაშე, წარვდგექით ამ ანგარიშით.